Overflow damit. Did. Mach was. Resalis. Quiriake. Uzrebi Schwinis. Restraints out in Tret. Igavi, Sacharemidan Igavi. Uzrebi Schwinis. Es Igavi, Ari. Zalian Ubra. Dasewe. Kanmateba, Zalian Ubra. Es Igavi, Ari. Titeuli, Tretaganis, Schaureba. Telik, Atobio, Schaureba. Symbolula, Mozem. Rogori es Igavi. Es Egi. Katz avda ori tze. Da umtrosma, schwilma, bichma, utra, mamasro, chemi zilio, rats mekutris momets, mamam gauruko, tavis zili, ambichta, sotahanshits avida shore ukekanash, druatara, tabnia telefoneba, da im kekanashi shimshilim, lindaitroda, darche se. Ukapeko darcha Arapris Kone da ert kats daudga mojamagiret da im katsma gaushva horebis samtsaks da indena chioda rom horebi rasa chavde esegi isundoda echa a im domgomareobamde mivida es katsi es didari katsi რომელიც თავის მამის სახლში უზრუნველად ცხოვრობდა და მიხვდა რა დღეში ჩავარდა გამოიტანა დასკვნა და თქვა რომ მამა ჩემი სახლშიო მონებიც კი ჩემზე კარგად ცხოვრობენ და მე აი ასე დღეში ჩავარდი მოდი მივალ მამასთან და ვეტყვი მამაო შევწოდე ცისა და შენ წინაში მაპატიე მე არა ვარ წოდება მე არა ვარ ღირსი რომ შენ შვილად ვიწოდებოდი და როგორც ერთ-ერთი მონა მიმიღე შენ სახლში მართლაც დაბრუნდა თორი დასკვნა გააკეთა ამ კაცმა შეინანა ეს ცხოვრება თავისი ბოროტად განული ცხოვრება მივიდა მამასთან მამა შეეგება სიხარული შორიდან როცა დაინახა უკვე მომავალი მივიდა და ზუსტად ესევე უთხრა მამას შევწოდე ცისა და შენ წინაშე მაპატიე ყოველივე და მონად მიმიღე მამამ ჩაიხუტა გულში ეს დაბრუნებული დაკარგული უძღები შვილი და ბძანა პირველი სამოსელი გამოეტანა ესე ისევი პატივში აღადგინა მერე უთხრა თავის მონებს დაკარი ჯვარაკი ჩამოდ და ვიხარებდეთო რამე თუ ჩემი შვილი მკტარი იყო და დაბრუნდაო და სულიერად ესე მკტარი იყო და დაბრუნდა და დიდი ზეიმი მოაწყეს და უხაროდად ხიარულობდნენ ამ დროს გასული იყო უფროსი ვაჟი სახლიდან ბრუნდებოდა სახლში და როდესაც მოესმეს იარულების ხმა იჟინი დაიბარა ერთ-ერთი მონა და უთხრა რა ხდებაო მოუყარო ესე შენ ძმა დაბრუნდაო და მამა დიდი სიხარულის ნიშნად ნამდვილი გამართავდა. ეწყინა ამ უფროს შვილს და როდესაც გამოვიდა მამა უთხრა მე ყოველთვის შეთან ვიყავ. ყველაფერს ვასრულებდი რასაც მეწყობდი. ეს შენი ჩემი ძმაო უფროსიო. მან მთელი მონაგები შენი მეძავებში დახარჯავ. დაბრუნდაო და ეხლა ხარი დაუკარი ზვარაკი და იხარებდო და მეო ერთი კანი არ დაგიკლია ჩემთვის და მაშინ მამა მუთხრა შვილო შენ მუდამ ჩემთან იყავ და ჩემი ყოველივე შენი არ ეს კიდევ მკვდარი იყო და გაწოცხდა დაბრუნდა ესე იგი ძმანო და დანო იგავი თითქმის განმარტება არ უნდა კაცი ესე იგი მამა ეს არის სიმბოლო ღვთის მერტის სიმბოლო ორი ძე ეს არის მთელი კაცობრიობა და შვილი უძღები უმცროსი რომელმაც თავის მონაგები აიღო და წავიდა შორეულ ქვეყანაში სიმბოლურად ეს არის თითოეული ჩვენთაგანი როდესაც ჩვენ გადავწყვეტ რომ ცოდვა ჩავიდინოთ
აესნიშნავს ამას, რომ ჩვენ ღვთისგან ყოველივე მოწმობს, ესე იგი ჯანმრთელობა, ხედველობა, ყველაფერი რაც კი გაგვაჩნია, ხო? აი ამას მოწმობს უკვე ვიყენებ ბოროტად. მივდივართ შორეულ ქვეყანანიშნავს, მივდივართ ესე იგი ცოდვის ჩასადენად და ყველაფერს რაც კი გაგვაჩნია, ესე იგი ღვთისგან მოწმობი ცოდვაში ხარჯავთ და ბოლოს თუ სინანულის გარეშე ვიცხოვრებ, ვივარ აუცილებლად იმ მდგომარეობამდე, რა მდგომარეობაშიც მივიდა უძღები ეს კაცი ძმანო და დაბა. აუცილებლად მივარ. და ჩვენ ვიცით კიდევაც პრაქტიკაში, მე მგონი, ვერანვერი თვის თუ გულახდილები ვიქნებით, რომ ესეთი რამ ჩვენთვის უცხო. დიახ, როცა ჩვენ ცოდვას ჩავდივართ, ჩვენ ხედავ როგორ კოტრდებით სულიერად და შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ აი ცოდვილად ბევრი ცხოვრობს, მაგრამ ესეთ მდგომარეობამდე არ მისულა, რომ აპიკი აღარ ქონია და შია და ასე შემდეგ. აქ ორი მნიშვნელობა აქვს ამას. ერთი, რომ ადამიანი აი ამ მდგომარეობამდეც მივა, აი ამ მდგომარეობამდე, რომ მართლა ფუსახსრებოთ, აღარაფერი ექნება და იქნება, ესე იგი, ძიმე მდგომარეობაში, ან თუ ასე არ იქნება, ის სულიერად მაინც მივა ისეთ მდგომარეობაში, რომ აი ღორებთან ექნება კავშირი, რა გაგებით, ესე იგი, ღორულ მდგომარეობამდე მივა ძმანო და დაბა. ასე რომ გამორიცხულია, თუ როგორც უფროსი შვილი თუ არ დარჩა ეკლესიაში, თუ არ იცხოვრა ეკლესიურად, თუ არ შეაფრულა ცნებები, კაცი, რომელიც სინანულის გარეშე იცხოვრებს ცოდვილად, ესეთი კაცი მივა აი ამ მდგომარეობამდე ძმანო და დაბა. მაგრამ ეს ჭკვიანი კაცი აღმოჩნდა, მან სწორი დასკვნა გამოიტანა და თქვა: შეინა და დაბრუნდა ძმანო და დაბა. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს აი ჩვენ, როდესაც ცოდვილად ვცხოვრობთ და გადავწყვეტთ, რომ ეკლესიურად ვიცხოვროთ, გადავწყვეტთ, რომ მოვიდეთ მამის სახლში, ანუ ეკლესიაში და ვიყვით აღსარებას, შევინანებთ, მაშინ ძმანო და დანო ზეცაში ხდება დიდი ზეიმი, როგორც ჩვენ ნახეთ უთყუარად, აი ამ იგავიდან ძმანო და დანო. აი ესეთი ეს იგავი და ეს არის, როგორც მეზვერისა და ფარისეველის იგავის არ იყოს ყოველდღიური ჩვენი ცხოვრება. ჩვენ შეიძლება ამას ასე ხშირად ვაკეთებდეთ, შორეულ ქვეყანაში მივდიოდეთ ხშირად, ესე ქშოდავდეთ, მერე უძღებიშვილივით ბრუნდებოდეთ სინანულით, რასაც ვაკეთებთ კიდევაც, როდესაც მოვდივართ და აღსარებაში ვინანებ ჩვენ ცოდვებს ძმანო და დანო. აი ასეთი არაჩვეულებრივი იგავია და ეკლესია ამით გვახსენებს, რომ ცოდვა, ჩვენ ვიცით, რომ ისე მოატყო უკან სულის სასარგებლო ჩვენთვის, რომ ცოდვა არის მიმზიდველი, ესე იგი დიდი სიტყვება, ასე ვთქვათ, ცოდვას, ხო? ესე იგი აი ვთქვათ, აი რა, რომ გადაეშვები მოფემულ ცხოვრებაში, ხრეობაში, სიამოვნება, ხო? ეს რაღაცა სიამოვნება თითქოს, ასევე მრუშობა, ასევე მრავალი სხვა ცოდვა, რაც არის სიტყვება, ეს პირდაპირ ბიბლიაში წერია, რომ თაფლივი ტკბილია ცოდვა. რა და ცნებების შესრულება პირიქით, ეს დაკავშირებულია შრომასთან, ასე ვთქვათ, ჭირთან. რატო მოაწყო უფალმა ეს ძმანო და დანო? იმიტომ რომ თუ პირიქით იქნებოდა, რომ ზნეობრივ ცხოვრება იქნებოდა, თაფლივით მიმზიდველი, მაშინ ჩვენი საკუთარი ნება, რომელიც ღმერთმა მოგცა იმისთვის, რომ გაიყვეს შენ ღვთისკენ წახვალ თუ ეშმაკისკენ, მაშინ გაურკვეველი იქნებოდა, იმიტომ ყველა წავიდოდა სიტყვებისკენ. და ამიტომ ღმერთმა ისე მოაწყო, რომ აი ამით ჩანს შენ ადამიანო, საით წახვალ ღვთისკენ თუ ეშმაკისკენ. დიდებულად ჩანს. ზოგს უყვის რუშობის ცოდვა, რატო არის ესეთი მიმზიდველი და რამდენი ადამიანი იღუპება ამის გამო, ვერ ცხოვრობ ზოგი ეკლესიურად? აი იმიტომ დატოვა უფალმა ძმანო და დანო ეს, რომ აი ამ ყველაზე კარგად ჩანს, საით წახვალ შენ ღვთისკენ თუ ეშმაკისკენ. და ეს ბრძოლა და იგავით, უძღებიშვილის იგავით, გვაჩვენებს მეფი
ეკლესია მომიწოდებს სინანულისკენ და გვაჩვენებს კარგად რომ ეს სიტყვა რომელიც ცოდვასა აქვს გარეგნულად სინამდვილეში ის წარი და პირიქით ცნებების შესრულებას რომელსაც შრომა და ჭირი ახლავს ესეც გარეგნული სინამდვილეში ეს არის კბი აი დიდებული იგავი არა მაშინ თუ დავიწყებ ცოდვიან ცხოვრებას აი მივარ დიდ მდგომარეობამდე ზმანი დავიწყებ დეპრესიულ ცხოვრებას მივარ აი ესე მდგომარეობამდე სინანულით რომ მივიდა შემდგომ უძღების შვილი ამიტომ ზმანო და დანო ცნებების შესრულებას არაფერი არ ჯობია უფალმა იცის ჩვენ რა შევსტებიო უფალმა იცის ჩვენ რა უძღურები ვარ ამიტომ აღსარების საიდუმლო უფალმა დაადგინა არა ერთჯერადა არამედ სულ თემი ცხოვრება სიკტირის ბოლომდე შენ შეგიძლია გვაახსარება და გებადიება თუ გულით იტყვი და თუ ჭეშმარიტად შეუტრიალდები ცოდვას და შეუდგები ღმერთს ვანო და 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 ბოლოს მე მინდა თქვა ერთი რა აი ამ მიგავში კარგად ჩანს ეს ძალიან ხშირად გაიგონებთ ადამიანისგან რომ რატომ მოაწყო უფალმა ამ თემის შესახებ ჩვენ ხშირად საუბრობ და რატომ მოაწყო უფალმა ისე რომ გარკვეული ნაწილია გამოჩენილი ადამიანების და ზოგსა გარკვეული ნაწილის მცირე ძალაუფლება ისინი არიან გამოჩენილი ადამიანები დანარჩენი არა და ზოგი წუხს ამაზე რომ ნეტა ვიყო გამოჩენილი ადამიანი აი რატომ მოაწყო უფალმა ესე? უფალს მიკერძვებით არ მოუჩნდა. ყველა შეუძლია იყოს გამოჩენილი. ყველა ადამიანს, მაგრამ ჭეშმარიტად გამოჩენილი. რას ნიშნავს ეს? რა გამოჩენილობაზე წუხს ადამიანი ზმანო და და? ადამიანი წუხს პატი მოყარეობის გამო, დიდების მოყარეობის გამო, ბუტაფორიულ, ასე ვთქვათ, გამოჩენილს. არარაობას. მაგალითად, ადამიანს ესე იგი უხარია რომ იყოს გამოჩენილი და ჩვენ ვიცით რომ გამოჩენილ ხალხს აიყვანენ ასე ვთქვათ პარცბერგზე სამ ხისგან გამოთვლილ კუბიკს დადგამენ დააწერენ პირველი მეორე მესამე და ახლა ამ ხის კუბიკზე რომელსაც აწერია პირველი ეს გინდა ადამიანო და ამაზე თუ ხარ და ამაზე თუ წუნე რო ახვიდე ხის კუბიკზე, გააკეთე, გამოთალი და ადი. თუ შენ ახლა ხის კუბიკზე, რომელსაც პირველი აწერია, გახარ, რამდე ხანს გაჩერდი? გიფიქრია? დიდი ერთი 10 წუთი აჩერებ, ხო? მეტი რო გაგაჩერო, თვითონ ჩამოხდები იქიდან. ესე იგი, აი რა ამაოება ეს ზმანო და და. ან ტაშის დაკვრა. რა გინდა ეს ტაშის დაკვრა ზმანო და და? აი რამდენ ხანს შეიძლება დაგიკრას დიდ აუდიტორიაში ხარ რაც კი შეიძლება წარმოვიდგინოთ ჩვენთან დიდი აუდიტორია თქვა შეკრებილია გავსებულია მთელი ეს უზარმაზარი აუდიტორია და გიკრავს ტაშს აი რამდენ ხანს შეიძლება დაგიკრას ალბათ ერთი 5 წუთი გესია მომება ხო 20 წუთი და 30 და 1 საათი რო გაგაჩერ თვითონ ჩამოხდე გაიქცევიდი ესე იგი რა გინდა ადამიანს და ნახეთ ნამდვილად გამოჩენილობა ნამდვილად საოცარი აუდიტორია ასე ვთქვა როგორ თუ შეინანე როგორ ასე ვთქვა ჩვენ ენაზე დაგიკრავს ტარს დალებს შესაძიძლოს როგორ ჩვენ ენაზე რომ ვთქვა თორე ეს ის სასუფეველში როგორ ხდება ეს ენით აუწერელია გონებით მიუწნობელია მაგრამ აი ჩვენ ენაზე იგავში ხომ გამართა უფალმა ესე იგი ზვარაკი დაკნა და დიდი ნადიმი იყო ხო იქ სადღეგრძელოც ხო იქნებოდა ესე იგი თუ შენ შეინანე ზმანო და დანო მაშინ ხის კუბიკზე კი არ დადგები და მასა ტაშკი არ დაგიკრავს არამედ თვით ღმერთი როგორ წერი გამოვა მოვა ჩაგიკრავს გულში პირველ სამოს შემოქს შეიმოსები პირველი სამოს დანო უდიდესი პატივი და ზეცაში იქნება დიდი სიხარული. აი მათო შენ ერთის სინანულის გამო ერთი ადამიანის როგორ ჩვენ ნახე აგერ იგავში. ესე იგი თუ შეინარი წარმოიდგინე რა ხდება ზეცაში ზმანდა და წარმოიდგინე თვით ღმერთი ხაროს
ყოლა წმინდა ღვთისმშობელი, წმინდათა დასი, მოციქულების, მოწამეების, მღვდელმთავრების, წმინდა ანგელოზები. ვენახარობთ, გესმით მამოდატანო? აი ნამდვილი სიხარული, აი ნამდვილი გამოჩინება. ეს არავის არ აქვს დაკარგული. ეს ნამდვილი, რასაც ხვია პირველობა, ნამდვილი, რასაც ხვია ბედნიერება, მეფმა ყველას არ უნდა, თან ამას შრომაც არ უნდა, თუ სპორტულ შეჯიბრებებზე ათეული წლები შრომობენ, რომ მართაც ავიდნენ იმ კვარცხლებზე და 10 წუთი ტაში უკრან, ეს უშრომელად შენ საკუთარი ნება ერთ წამში უნდა ღვთისკენ მიმართო და ზეცაში სიხარულია წმინდათა. აი რა უნდა იყოს ამას დიდი ბედნიერება. და აი მარხვის დაწყების წინ ჩვენ ეკლესია შეგვაგურებს სინამუს, მოგვიწოდებს, ადამიანები ვართ ხო, ხან როგორ მიწევით, ხან როგორ მიწევით, მოგვიწოდებს. შორეულ ქვეყანაში გასულ, ანუ ცოდვას მიჯაჭულ ადამიანებს ჩვენ, ცოდვილებს მოგვიწოდებს, რომ დავბრუნდეთ მამისეულ წიაღში, დავბრუნდეთ ეკლესიაში, დავბრუნდეთ არა გარეგნულად, არამედ ნამდვილად, დავბრუნდეთ სინამდვილით, დავბრუნდეთ. დაგლოცოთ, გაკურთხეთ და ახლა ხართ.